ბილეთის? 1219. 1219. კარგი, ვნახოთ რა არის. ხო, აბა ვნახოთ რაო. ესე იგი, რომელი საცნობი ნიშანი მაგდება იმ მექანიკური სატრანსპორტო საშუალების უკანა მხარეს, რომელზედაც დამაგრებულია კოტებიანი სალტები. აი ეს ვერ გავიგე რა. ვერ გაიგებთ, იმიტომ რომ ეს კოტებიანი სალტეები ისეთი სპეციფიკური ის არის კოტები. კოტები ნიშნავს ეხლავე მე გაჩვენებ იმას რა ქვია, იმაზე ეხლავე ეკრანზე ჩაგიკთავ იმას. მოიცადე ერთი წუთით ეხლავე ჩავრთავ მაგ კოტებს. გაჩვენებთ რა არის ეს კოტები. გაჯდა საბურავები. აჰა. ეხლა რა არის ეს? რა არის ეხლა ესა? ეს არის სპეციალური საბურავი ქარხნის მიერ დამზადებული, რომელსაც გარეთ გამოყოფილი აქვს ესე იგი ფოლადის მავთულები, ლურსმები. ფოლადის ლურსმებია, გამიგე? ზღარბი ვითხარი ისა რა ქვია, ზღარბი ხო იცი ზღარბი რაც არის? დაახლოებით ამას ეძახიან ზღარბი პაკრიშკაბი მიყენიაო. ძღოლებმა იციან ხოლმე ცოტა ისეთი ჟარგონის თქმით. ამას ქვია კოტებიანი საბურავი, ანუ პარუსკი შიპი. გასაგებია. აი, ეხლა მე გეტყვი ამაზე ერთ იმას რა ქვია, უყურე რაშია საქმე. დაფას უყურე ჩემო კარგო. მაგალითად, შენ მართავ ბაკურიაში შიპებიან პაკრიშკას. გამიგე? შიპებიან პაკრიშკებით მართავ, საკმარისია ორი ცალი დააყენო და მეტი არ გინდა. შენ რო შიპებიანი საბურავები გიყენია, ამან არის ის და ესე იგი გადაგირბინა ვიღაც ბავშმა, აი აქ გადაგირბინა ბავშმა, წაატორმუზე, დაამუხრუჭე და გააქვალა ამ შიპებიანმა საბურავმა ადგილზე. ეს დაგეჯახა უკნიდან. მოვიდა პატრული, უყურე? პატრული რომ მოვიდა, ეს გიჩივის რომ მაგანო უცბად წამიტორმუზაო. უკანა მანქანა გიჩივის. ეს პატრული გაარკვევს რომ შენ გაქვს შიპებიანი საბურავები უკან დაყენებული. გეუბნება, ქალბატონო, თქვენ თუ შიპებიანი საბურავი გეყენათო, რატო არ დააყენეთო ეს სამკუთხედიო? კრო ახატია, კოტები, რომ ამ უკან მომყოლ მანქანას გაეთვალისწინებინაო, რომ თქვენ ეგ საბურავები გიყენიათო. ამიტომ ამ ნიშნის არარსებობის გამო ამას ქვია საცნობი ნიშანი, ანუ ტრაფარეტი, რუსულად. ტრაფარეტის გამო შენ გააკეთებ შენ მანქანას, ის გააკეთებს თავის მანქანას და ეს იქნება, ესე იგი, შენს მიმართ გამოტანილი განაჩენი, რომ რო არ გეყენა ეს, აი ეს საცნობი ნიშა, ისა დაფა, საცნობი დაფა. ინვალიდს საცნობი დაფა უნდა, შეშემოფიცრო ეძახით. ხრუმუნს საცნობი დაფა უნდა, გამიგეთ? ისა რა ქვია და ამასაც უნდა საცნობი დაფა, კოტები. ამიტომ ჯობია რომ თუ კი შენ საბურავებს აყენებ, რომელსაც ქვია კოტებიანი საბურავი, დაუყენო მანქანას საცნობი ნიშანიც, თუ გინდა რომ გამართლდე ავარიაში. მადლობა მარია.